მოგესალმებით, მე თემოინ ეს არის ძველი ეთერში. გულის აქცენტი ბორჯომის ქარხანაში წარმოების პროცესი ფოთანახევარია. შეჩერებულია ქარხნის თანამშრომლებს კომპანია გაუარესებული პირობებით შედგენილ ახალ ხელშეკრულებებზე სთხოვს ხელის მოწერა, რაზეც დასაქმებულები უარს აცხადებენ. ამ მიზეზით დღემდე ქარხნიდან 50 თანამშრომელი გაათავისუფლეს, რაც კომპანიის განმარტებით რეორგანიზაციის შედეგია. დღევანდელ გადაცემაში მიმდინარე და გასულ მოვლენებზე ვისაუბრებ, რაზე საცალფეხოდ დასაქმებულების წარმომადგენელი აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიასამაძე გვერდება. გამარჯობა გიორგი. მადლობა. საუბარი რომ დავიწყოთ ბოლოს იახეთ აგროკავშირულმა გაერთიანებამ დასაქმებლების შრომით კვლევების დასაცავად სასამართლოში წარჩელი შეიტანა და როგორ განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს უფრო მეტი ამის შესახებ. როგორც თქვენ ცნობილია, 5 მაის რეორგანიზაციის შესახებ კომპანიამ გამოაცხადა გადაწყვეტილება, თუმცა ეს რეორგანიზაცია იყო უკანონო. შესაბამისად ჩვენ სარჩელი მოამზადეთ, ჩვენმა იურისტებმა სარჩელი მოამზადეს და სასამართლოს შეიტანეს იმის გამო, რომ დასაქმებულთა შრომითი უფლებები იყოს დაცული და აღდგენილი. იქიდან გამომდინარე, რომ რეორგანიზაცია იყო უკანონო, შესაბამისად ამ ადამიანების გათავისუფლების ბრძანებებიც იყო უკანონო. გარდა ამისა, ჩვენ მეორე მიმართულებითაც შეგვა სასამართლოს სარჩელი, რაც ითვალისწინებს იმას, რომ 250-მდე დასაქმებულს არ ჩაუვიცხეს შრომის ანაზღაურება იმ მოტივით, რომ მართლი არ მოაწერეს გაუარესებულ კაბალურ პირობებს, ესეც კანონდარღვევაა. შესაბამისად, ამ ადამიანებს ორი წლის ანაზღაურება არ მიუღიათ. ჩვენ ამ მიმართულებითაც შევიდათ სარჩელს და ჩვენ დავიცავთ თითოეულ ჩვენ წევრს ნებისმიერ სამართლებრივ უცხოებში. ვალო გიორგი, მარე მაქო კითხოთ, შემდეგ შემა მეკითხა, მაგრამ ორი თვის ხელფასები არ აქვს თანამშრომლებს ჩარიცხული, აი თუ გაქვთ ინფორმაცია რაიმე მოლოდინი, თუ ჩარიცხება თანამშრომლებს ხელფასი ივნისის თვეში. ო ამათი აიდეას ბორჯომის საქართველოს ადმინისტრაციის მიერ გააკეთებული და გაცხადებული ქმედებების, რომელიც ძალიან არაადეკვატურია ამ ბოლო დროს, ნუ იმედები ესე რომ ვთქვა არ მაქვს, თუმცა მათ აქვთ ეს ვალდებულება უფრო კარგად რომ აგიხსნათ, არასოდეს ამ ქარხანაში ხელფასი დაგვიანება არ ყოფილა, არასოდეს 90-იან წლებშიც კი არასოდეს არ ყოფილა, თუმცა ეხლა დასჯის მიზნით ეს ამ მეთოდს მიმართეს, ამაზე პასუხს აგებენ. სრული გასხვის გეუბნებით ვაცხადებ და უფრო მეტსაც გეტყვით, ჩვენ როდესაც მოლაპარაკებებმა გქონდა სამედიაციო ფარგლებში, შეგვიდნენ, რომ ორი დღის წინ, აი სამი დღის წინ ეს მოლაპარაკება და ორი დღის წინ უკვე ხელფასიდან დარიცხული. ესე გუშინ წინ, არც გუშინ წინ, არც გუშინ და არც დღეს არანაირი ხელფასი არ ჩაიცხულა. ჩვენ მოლაპარაკებები გქონდა ჯანდაცვის სამინისტროსთან, მათ შორის შრომის ინსპექციასა და მედიატორთან მიიღეთ ეს დაპირება, თუმცა ამბობდი არ ჩაიცვლა ხელფასი. საინტერესო ალბათ გააკეთებინ განმარტებას ამ დაპირების შესახებ კომპანიას დავალოდოთ ყოველ შემთხვევაში. სასურველი საინტერესო ვიზიტი განახორციელა სახალხო დამცველმა დასაქმებულებთან, რამაც დასაქმებულებში დადებითი განწყობა და ერთგვარი იმედიც გამოიწვია. როგორია თქვენი მოლოდინები ზოგადად და რა სახის დისკრიმინაციის ფაქტებს გამოიგნო სახალხო დამცველის აპარატი, რამდენიად ბევრია ასეთი ფაქტები? ასეთი ფაქტი არის უამრავი: დაჩინების, შანტაჟის, მუქარის, თუნდაც ის, რომ მცხელი მოაწერა ისინი მათ ხელფასი ჩაუვიცხეს კაბალურ პირობებს, თუმცა ეს ადამიანები მცხელი მოაწერა თუ არ მოაწერა ყველა ჩვენს გვერდით დგას, მცხელი არ მოაწერა მათ არ ჩაუვიცხეს. გარდა ამისა, გათავისუფლებულია რეორგანიზაციის შედეგად 50 ადამიანი და 50-ბე არც ერთს არ ქონდა ხელი მოწერილი. 50-ვე პროკავშირის წევრია, მათ შორის პროკავშირული ორგანიზაციის კომიტეტის წევრები, რაც ნიშნავს პროკავშირულ ნიშში დისკრიმინაციას. ნახეთ, ეს ყველაფერი ძალიან თვალსაჩინოა და სწორედ ამიტომ მიმართეთ ჩვენ სახალხო დამცველს, რომ დისკრიმინაციის ფაქტები დაადგინოს და მე მედი მაქსო სახალხო დამცველი აქტიურად იმუშაოს ამ მიმართულებით, შესაბამისად დაადგენს კიდევ ერთ დისკრიმინაციის ფაქტებს და რომელიც მომავალში დასაქმებულებს გამოადგენს სხვადასხვა ბრძოლაში, ბრძოლისას, ასე როგორც სასამართლოში, ასევე კომპანიასთან ურთიერთობისას. საინტერესოა განმარტება IDS ბორჯომის საქართველოს ბიზნეს განვითარების დირექტორის ზვიად მომანიშვილის, რომელიც სახალხო დამცველის ვიზიტს გამოეხმაურა და მან განმარტა, რომ ზადარის კომპანიას აკითხის მოგვარებისთვის ღია და გამჭვირვალე იყოს და ითანაშრომოს შესაბამის უწყებებთან და ასე ვთქვათ, საკითხი გადავიდეს კონსტრუქციულ წრილში, როგორც თავად წერს სოციალურ ქსელში. აი, თუ დაინახეთ იმის მზაობა, რომ
კომპანია ამისთვის მზად არის და დღემდე თუ იყო ამის ასე თქვა კომპანიის მცდელობა რომ პროფესიულ გაერთიანებასთან შეთანხმება მიიღწიათ რა თქმა უნდა დასაქმებულების უფლებების დაცვის გათვალისწინებით და ინტერესების რა თქმა უნდა ახეთ მაგასთან დაკავშირებით მაგასთან მინდა გიპასუხოთ და საკითხი და შემდეგნაირად რომ კომპანია ძალიან ბევრ ისეთ განცხადებებს აკეთებს რომელიც რეალურად არ ასრულებს ბევრი ისეთ განცხადებას აკეთებს, სადაც რეალურად ძალიან ბევრი სიცრუეა. Ну, ამ პიროვნებამ ზუიადმა, ну, ბოდიში სახელი გვარი არ მახსოვს. გააკეთა განცხადება მასთან დაკავშირებით, რომ ცალფრივი ინფორმაციაო, ცალფრივი შეხვედრებიო დასაქმებულებთანო, სახელმწიფო დამცველის მიერო და ჩვენ რატომ არ შეგვდაო. რეალურად ეს ადამიანი და ადამიანები, საერთოდ აქ არის ყოფებიან ადმინისტრაციის წევრები, მთლიან დაკეტილია ესე ვთქვათ ქარხანა. Გარდა ამისა, სახელმწიფო დამცველმა იმავე პოსტში უპასუხა ის პოსტს, ასე რომ ვთქვათ, რომ სახელმწიფო დამცველმა ჯეკლებ 20 მაისს მიმართა და შეხვედრისთვის და ინფორმაცია გამოეთხოვა, თუმცა ამ დრომდე არ უპასუხიათ. ასე რომ ეს ყველაფერი და მანამდე განხორციელებული ქმედებები, რომ ვითომ ფინანსები არ აქვს და ვითომ განკუთხის პრობლემები აქვს, არის საზოგადოებისთვის თვალებში ნაცრის შეყრის მცდელობა. იმიტომ კიდევ ერთხელ ვაცხადებ სახალხო დამცველმა, როგორც ჩვენც არის ცნობილი, თავად სახალხო დამცველმა დაუკომენტარა ამ პოსტს და ეუბნება რომ ჯერ კიდევ 20 მაისს მოგმართეთ, თუმცა თქვენგან რეაგირება არ ყოფილა. ამიტომ მინდა გითხრათ და დარწმუნებით გითხრათ, რომ ძალიან ხშირად კომპანია IDS Borjumi აკეთებს განკუთხის განცხადებებს, რაც სულ მცირე არ შეესაბამება რეალობას და მეორე და კიდევ სიცრუე. აი ძალიან საინტერესო ფაქტორი არის და უცნაურად მაკითხოთ სახელმწიფოსთვის ბორჯომის წილების გადაცემის საკითხზე. გასულ დღეებში გაჟღერდა იდეა რომ წილების ნაწილი თავად დასაქმებულებმა გამოისყიდონ და ასე თქვა სიმბოლურად თვითონ საქართველოს მოქალაქეები იყვნენ ამ წილების პრობლემები. როგორ ფიქრობთ, აი რამდენად რეალურია ეს და თუ არის ეს იდეის დონეზე დარჩენილი თუ მიმდინარეობს რაიმე სახის მოლაპარაკება რომ თქვა ამ იდეას ასე თქვა განხორციელება ეპისოდს. ესინა თქვენ იცით რომ ჩვენ გადაწყვეტილებებს მარტო არ ვიღებთ არც ერთი პროფესიის წევრი და არც ერთი წევრი გადაწყვეტილებას მარტო არ იღებს შესაბამისად ეს იდეა განიხილება ჩვენს შორის დასაქმებულებთან იქიდან გამოდინარე ოდით ახლა გავიაროთ დეტალურად რა კომპანია ჩუქრის 10%-იან წილს სახელმწიფოს მისთვის უნდა ეს წილი სახელმწიფოს იმიტომ რომ კომპანია მიმუშაოს დასაქმებულებს ქონდეთ ღირსეული ანაზღაურება გასაგებია და ჩვენ მოვხვდეთ ნაჩუქარი რაც გაჩუქეს და მომავალში პრობლემები არ შეიქმნას მოდით როგორც 1992 წელს მოხდა დასაქმებულების საკუთარი ხელფასიდან გრძელბადიან პერიოდში შეისყიდიან აქციებს და მომავალში ჩვენ ვფიქრობთ რომ ამ ეს თემები უფრო მეტად აქტუალური გავხადოთ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენც გვაქვს გარკვეულ სახის ეკონომიურად სამართლებრივად რაღაცები გასაცვლელი ანუ ჩვენ ამ პროცესში ვართ, სამზადისში ვართ და შესაძლოა ჩვენს ინიციატივას აუცილებლად გავაცხოთ მომავალში საზოგადოებას. საკმაოდ ასე თქვა 100-ს სხვადასხვაობა გამოიწვია და კომპანიამ უარყო შემდეგ ეს ინფორმაცია იმ დასაქმებულებზე, რომლებიც ქარხანაში მუშაობდნენ გასული დღეების განმავლობაში, როგორც ასე თქვა გავრცელდა ინფორმაცია. ვინარიან ეს ადამიანები გულისხმობ რუსეთის მოქალაქეებს, რომლებზეც საუბარი იყო, ვინც მუშაობდნენ ქარხანაში და თავად კომპანია თუ გაქვთ რაიმე ახალი ინფორმაცია საიდან ეს ადამიანები ჩამოყვანილი ან საერთოდ როგორ მოხვდნენ ბორჯომის ქარხნის ტერიტორიაზე ან რა სამუშაოს ეწევა. კიდევ ერთხელ ვაცხადებ რომ ამასთან დაკავშირებით კომპანიამ გააკეთა განცხადება რომ არც ერთი უცხო ქვეყნის მოქალაქე კომპანიაში არ დასაქმებულა. ეს არის სიცრუე. საერთო ჯამში იყო 6 რუსეთის მოქალაქე, 4 მეორე ქარხანაში და 2 პირველ ქარხანაში, რომლებიც კომპანიას უწევდნენ ტექნიკურ ქარხანას, ტექნიკურ მომსახურებას. გარდა ამისა, როდესაც კომპანია აცხადებს, რომ დასაქმებულებს უნდათ მუშაობა და არ შედიან, აქ საუბარია ადმინისტრაციის წევრებზე. ადმინისტრაციის წევრებზე. არც ამათ, არავინ არ უშლის სამსახურში შესვლას. ადმინისტრაციის წარმოების უფროსები, დირექტორები და ნარჩენი ყველა ადამიანი არის გაფიცული. როდესაც ვთქვი, რომ კომპანია ამ ბოლო დროს განცხადებს აკეთებს, სადაც სულ მცირე არასწორი ინფორმაცია და მაქსიმუმ სიცრუე, რასაც აკეთებს, რეალურად იყო ეს. ეს 6 ამ 6 ადამიანს პირადად მეც გავესაუბრე.
ისინი დასაქმებულები იყვნენ და მუშაობდნენ ბორჯომში 5 და 6 ჯერ მეტი ანაზღაურება ჰქონდათ ამ ადამიანებს, ვიდრე იგივე თანამდებობაზე ჩვენს თანამემამულეებს. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, თუმცა ამის მტკიცებას ვერ დავიწყებ, ეს შესაბამისად სამსახურებმა უნდა დაამტკიცონ. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ეს ადამიანები არის დარწმუნებული ვიტყვით, რომ რუსეთის მოქალაქეები არიან და ჩემი ინფორმაცია შემოსულები არიან ოკუპირებული სამაჩაბლოს ტერიტორიიდან. ტერიტორიის გავლენა. მადლობა. გასაუბრებში ასევე საუბარი იყო სახელსა და გვარებზე, რომლებიც საუბრობდა დასაქმებულებზე, ზეწოლის ზეწოლას ახორციელებდნენ. აი თუ იცით კომპანიის პოზიცია ამ საკითხზე მედიაციის პროცესში, თუ გაესაუბრეთ და ასე თქვათ, თუ ჩააგენეთ საქმის კურსში სახალხო დამცველის აპარატი და მედიატორი, რაღა თქმა უნდა, და შრომის ინსპექცია და თუ იცით მათი პოზიცია, თუ დაიწყეს ძიება ამ ადამიანებს თუ გაესაუბრნენ და რას ფიქრობენ ზოგადად. მოკლედ ამასთან დაკავშირებით ჩვენ კომპანიასთან არ ქონია კომუნიკაცია, თუმცა გეტყვით მათ სახელს და გვარებს. ერთ-ერთი არის ისკანდერ გვარი აღარ მახსოვს, რომელიც არ გახლავთ საქართველოს მოქალაქე, რომელიც აი ავტობუსი როდესაც გამოდიოდა, გახსოვთ, ხალხს კი რაღაც გადაუარა, იქ ხელმძღვანელობდა, ასევე ირაკლის სტეფნაძე, დავით აიცულაძე არიან ეს ადამიანები, რომლებიც მუქარაში, შანტაჟში და შეურაცხყოფაში იძულებაში არიან ხილებული და შესაბამისად ყველაფერს გავაკეთებთ, რომ როდესაც ეს დასაქმებულები შეიძლება სამსახურში მათ ისინი არ დახვდნენ, იქიდან გამომდინარე რომ დასაქმებულები არ აპირებენ ამ ადამიანებთან ერთად მუშაობას. მადლობა გიორგი. და ბოლოს აი კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს და ზოგადად საზოგადოებას შევახსენოთ, რას ნიშნავს პროფკავშირი ზოგადად, რა მნიშვნელობა აქვს დასაქმებულებისთვის პროფკავშირის არსებობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ არასწორი აღქმართდება ხოლმე, როგორც შეიმჩნევა არ მარტო სოციალურ ქსელში, რეალურ სივრცეშიც, რომ პროფკავშირის რაღაცა ცოტა ასე ვთქვათ, რაღაცა ხო, არასწორი აღქმართდება უბრალოდ პროფკავშირის არსებობის ამსახურებში და რო გამოვარდა ჩვენს მაყურებელს რამდენად რა სასარგებლო ასე ვთქვათ. მე შევეცდები განვარტო იქიდან გამომდინარე, რომ პროფკავშირი ხშირად ასოცირდება, კი არა ასოცირდება, უბრალოდ ცდილობენ ესე დირექტორები და მემარჯვენე, ულტრა მემარჯვენე და ლიბერალური ჯგუფები, რომ პროფკავშირი ასოცირდება მოახდინოს საბჭოთა კავშირთან, ამით მოახერხონ მისი დისკრედიტაცია. რეალურად საბჭოთა კავშირი პროფკავშირზე მეტად არავის არ ცდილობს და არავის არ ეზიზღება. პროფკავშირი საბჭოთა კავშირის დროს იყო დამახინჯებული ვერსია თანამედროვე პროფკავშირის. რა არის ახლა პროფკავშირი? პროფკავშირი არის დასაქმებულთა ერთობა, რომელსაც თვითონ დასაქმებულები ქმნიან. პროფკავშირი არ ვარ მე, სარკეაღებული და არც ვინმე სხვა. პროფკავშირი ვართ ყველა ჩვენ წევრები და შესაბამისად პროფკავშირი იცავს დასაქმებულთა შრომთუფლებას. თუ პროფკავშირი ამას არ აკეთებს, ის არ არის კარგი პროფკავშირი. შესაბამისად მას უნდა გაეცეს შესაბამისი ადეკვატური რეაქცია წევრების მხრიდან. მე უნდა გადამირჩიოს ჩემმა წევრმა. მე მანამირჩია, მე მან უნდა გადამირჩიო. შესაბამისად პროფკავშირი ეს არის დასაქმებულთა ერთობა, რომელიც იცავს დასაქმებულთა ინტერესებს და მნიშვნელოვანია, რომ პროფკავშირი იყოს ძლიერი. თქვენ იცით, რომ არსებობს სხვადასხვა სახის პროფკავშირები, ზოგი ძლიერია, ზოგი სუსტია, თუმცა მე მინდა დავიჯერო ყველა დასაქმებულთა შრომთუფლების ინტერესების დაცვას ემსახურება. აქედან გამომდინარე, პროფკავშირს უდიდესი მნიშვნელობა აქვს დასაქმებულსა და დამსახურებულ შორის ურთიერთობაში და ხანდახან ხშირად ამობეხონ დასაქმებულები, რომ აუ პროფკავშირში გაწევრიანების მეშინია სამსახურიდან არ გამათავისუფლებ. არა, პროფკავშირში უნდა გაწევრიანდეს სამსახურიდან არ გაგათავისუფლებ და მაგიტომ უნდა გაწევრიანდე პროფკავშირში. ვერ გაგათავისუფლებ პროფკავშირში, მას დასაქმებულს. და შეგვარ ხარ პროფკავშირში და მაინც გაგათავისუფლებ. ნუ არ იქნება რავი მეც დასაქმებულს. ალო, და ბოლო კითხვა იქნება ამ შემთხვევაში, აი ტექნიკური დეტალი, არ ვიცი რამდენად სწორედ ვაკითხოს, მაგრამ მოკლედ თქვენ მე უფრო კარგად განმარტავთ. ამ შემთხვევაში ბატონი ცოტნე პროფკავშირის ხელმძღვანელი იყო და გაათავისუფლეს სამსახურიდან და ტექნიკურად ანუ რეალურად ფორმალურად რო ავიღოთ, ბატონი ცოტნე კლავ რჩება პროფკავშირის თავმჯდომარედ, თუ ამ შემთხვევაში მისი მოვალეობის შესრულებელი არის სხვა პირი? არა, ცოტნე არის არჩეული პროფკავშირის თავმჯდომარე. ის გაათავისუფლეს თუ არ გაათავისუფლეს, ერთი რომ ეს გაათავისუფლება იყო კანონო, ცოტნე არის პირველი პროფკავშირული ორგანიზაციის თავმჯდომარე, არის და იქნება პროფკავშირის პირველი პროფკავშირული ორგანიზაციის თავმჯდომარე, სანამ წევრები არ აირჩევენ სხვას.
და სანამ ცოტნე ექნება სურვილი რომ მიიღოს პროპორციის თავმჯდომარე. შესაბამისად, მისი გათავისუფლება იყო დისკრიმინაციული კანონპროფესიული კავშირების შესახებ დაირღვა ამ შემთხვევაში და ნუ მოკლედ ჩვენ ცოტნესაც და დანარჩენ 50 ადამიანსაც აუცილებლად აღადგენთ სამსახურში. ცოტნე იყო და არის პროპორციის თავმჯდომარე. მადლობა. ამასობაში დასასრულს მოხდა ჩვენი გადაცემა მაყურებელს ახსენებ რომ საუბრობდით ბორჯომის ქარხნის გაფცულ თანამშრომლებზე, მათ მოთხოვნებზე და გასაკვირიოჩი მდინარე მოვლენებზე, საკითხზე გვერდებოდა სასაუბროდ აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიასამიძე. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის და დაგემშვიდობებით ნახვამდის.